სამი ქართველი მეზღვაური თავისუფალია, აკაკი კარანაძე, რამაზ ვარშანიძე და ბუხუტი ჭანტურია სამითვის წინ ბრაზილიის ქალაქ პანაგუაში დააკავეს. მეზღვაურები გამოძიების მსვლელობისას შიდა პატიმრობაში იმყოფებოდნენ. ბრაზილიის ფედერაცია 2012 წლის 10 აგვისტოს პანამის დროშის ქვეშ მცურავ გემზე მომხდარ ინციდენტს იძიებდა. გემზე ავზის აფეთქების შედეგად ორი მეზღვაური, მათ შორის ერთ-ერთი ქართველი ზვია დათუნაშვილი დაიღუპა. დაკავებულ ქართველ მეზღვაურებს კი დაუდევრობაში ედებოდათ ბრალი. 19 ნოემბერს ბრაზილიაში ბოლო სასამართლოს ხდომა გაიმართა, სადაც ქართველი მეზღვაურები გაამართლეს. მათ არ ქონიათ არანაირი სოციალური პრობლემები, უზრუნველყოფილი იყვნენ ყველაფრით. უბრალოდ სასამართლო პროცესი ბრაზილიაში გაიწერა ძალიან დიდ ხანს.